коалиция. Ეს მოხდა შეხვედრის 24 წუთზე. ნახეთ განმეორებით. უცემა ჩამოაწოდა მაღალ ნახტომში თენგიზ სულაქველიძემ ზუსტად დაარტყა თავი და ანგარიში გახდა 1-0. ეს ბურთი გაიტანა თბილისელთა მერვე ნომერმა თენგიზ სულაქველიძემ. უცემი სულაქველიძე და ფეინორდის გუნდის კარის ბატე. 1-0. Ელემა თიმართალია აღმოჩნდა თბილისელთა გუნდის კარის ბადეში და საქმე მდგომარეობა დარტყმა არის ვლადიმერ გუცაევი ამ გატანილი გოლის ავტორი რომლის თავის მეგობრების გარემოცვაში აღმოჩნდა სულამდე მე წამის განმავლობაში აი იმ ინციდენტის შემდეგ ძალზე სწრაფად გაიტანეს გოლი თბილისელებმა მარჯვენა ფრთიდან ჩამოაწოდეს მეკარის საჯარიმო წინახასთან და აქ ვლადიმერ გუცაევი რომელსაც ხედავთ თქვენს ეკრანებზე ართუ ისე იოლი მდგომარეობიდან აგზავნის ბურთს ჰოლანდიელთა გუნდის კარის ბადეში 2-0 მატჩის 31 წუთი ბურთი კი გატანილია 20 ჯაპნიდან და ჯოპნიდან თავიანთ მოწინააღმდეგეებს ტექნიკურად ძველი იყო ბათი შეჩერება გუცაევის და რასელიას ხეფიანის და სხვათა შედევა დინამოელებისა დავით ხეფიანი სულაქველიძე კარგად შევიდა საჯარო შეიძლება დარტყმა დარტყმა მომენტით შვენი ვრათი დამაშა თენგის სულაქველიძემ უატყუა ორი მცველი წინ გამოსული მეკარე ჯობ ჰილეც და ანგარიში სამამდე გაზარდა ეს ამბავიც შეხვედრის 52 წუთზე მოხდა ეხლა სტუმრით სულიან ფეხბურთელს პეტურსონის თოვებს მინდორს მის ნაცვლად შემოდის დე ლუივი ცენტრალ